64 წლის ასაკში დაუვიწყარი კინოროლების შემსრულებელი გეიდარ ფალავანდიშვილი გარდაიცვალა. გეიდარ ფალავანდიშვილი მონაწილეობდა ფილმებში „მთვარის მოტაცება“, „ვედრება“, „ალავერდობა“, „ფერიცვალება“, თუმცა ის პროფესიით ინჟინერი იყო. დღეს გეიდარ ფალავანდიშვილი ახლობლებმა და ოჯახის წევრებმა გაიხსენეს. „მთვარის მოტაცებაში“ ვითამაშე და მეტი რაღა უნდა მინდოდეს. ეს სიტყვები გეიდარ ფალავანდიშვილს თავის ბოლო ინტერვიუში უთქვამს. „მთვარის მოტაცებაში“ მან თარაშ ემხვარის როლი შეასრულა. გადაღების დროს ძალიან მნიშვნელოვანი იყო, როგორ იქცეოდი ჩვეულებრივ ცხოვრებაში. ღირსეულად უნდა მოქცეულიყავი, თავშეკავებულად, დინჯად“, ამბობს ინტერვიუში გეიდარ ფალავანდიშვილი. მას დღეს ოჯახის წევრებმა და მეგობრებმა ისაუბრეს. „ეხლა ეს რემლების არ არის ესეთი სამარცხვინო. შენ კაცებმაც უნდა იტირონ რა. ძნელია ჩამოთვალო ის ღირსებები, რომლებიც ახასიათებდა. არც არ შეიძლება საჭირო. მთლიანი ადამიანი იყო, კეთილი, პატიოსანი, ლამაზი.“ გეიდარ ფალავანდიშვილის პირველი კინოროლი გიორგი შენგელაიას სადიპლომო ფილმს „ალავერდობას“ უკავშირდება. გურამ რჩეულიშვილის ნაწარმოების მიხედვით გადაღებულ ფილმში ის გურამის როლს ასრულებდა. მწერლის ოჯახის მიმართ მას განსაკუთრებული სიყვარული ჰქონდა. გურამ რჩეულიშვილის და გეიდარ ფალავანდიშვილის მეუღლეა. „გეიდარი შემოვიდა ახალგაზრდა კაცი, ფაქტიურად სიყვარული ცავსე, რომელიც ამბობდა, რომელიცაც უყვარდა ჩვენი ოჯახი გაგიჟებით, დედა, მამა, ჩემი ძმა, იამაყებოდა და არასოდეს თავისი თავი არ წამოუყენებია წინ, არასოდეს არ უთქავს მე, ამბობდა თქვენ. გარდაცვალებამდე რამდენიმე თვით ადრე ჩაწერილი გეიდარ ფალავანდიშვილის სიმღერა უკვე ოჯახურ არქივად იქცა. მეგობრები ამბობენ, რომ მძიმე სენის მიუხედავად ბოლო წუთამდე მხნედ გამოიყურებოდა. სამოქალაქო პანაშვიდები ამაღლების 4 ნომერში გაიმართება. გეიდარ ფალავანდიშვილს ხუთშაბათს ვაკის სასაფლაოზე დაკრძალავენ.